Julia Timoshenkos Kalishvili ისევ თხოვდება ევგენია Timoshenkos რჩეული, ამჯერად შეერთებულ შტატებში მცხოვრები უკრაინელი არტურ ჩეჩეტკინი გახდა. Როსისკაი გაზეტას ინფორმაციით წყვილი ახალ წელს ბუკოველში შეხვდება, სადაც მათ მომავალი ქორწილიც დაგეგმეს. Უკრაინის ექსპრემიერის Kalishvilistvis ეს მეორე ქორწინებაა. 2005 წელს მან ცნობილ ბრიტანულ როკ მუსიკოს შონ კართან იქორწინა, თუმცა 2011 წელს ისინი ერთმანეთს ოფიციალურად დაშორდნენ. Also,